მთელი ჩემი სიცოცხლე ღმერთის სიებაში ვიყავი. და მხოლოდ დღეს მივხვდი ოსტატო, რომ საპატიო ვალია კაცის არა გლახური ღმერთის ძიება, არამედ თავად უნდა გახდეს შემოქმედი უფლის მეტოქედ. თუ გიყვარვარ ჩემო, განგებას ასე დავთქვამ შენთვის. თავად მიყვარდეს, მაგრამ სამაგიეროს არ ვეღირს ვარასოდეს. შენ მყავდე კარგად, შენი ცხოვრება დაწყობილი მეგულებოდეს, ალბათ მეყოფოდა სულ გრძელობა და შევჯერდებოდი ამას. მაგრამ შენ საფრთხეში გიდგას ფეხი და ამიტომ უფრო მომეძალა შენ და მის სიყვარული. ისინი ცუდ საქმეში ქვევენ, შორენა. დღეს ბევრი ერისთავი იზდის ხელს მეფის გვირგვინისაგან. ხოლო იმაზე არავინ ფიქრობს გვირგვინის ხელში ჩაგდებისათვის, რომ სწირავენ თვით საქართველოს. გულბოროტია საქართველოს მეფე გიორგი. მის შემზარავს ისასტიკეს მხოლმა უნდა გასცეს პასუხი. ამ დიდ საქმეში მარტო გულის თქმას ნუ გაიხდი მეგზურად ჩემო. ჩემი სთანანით უნდა ათასნი წამოგეხმარონ. ვერ ვაჯობებთ ზვიადის ლაშქარს. ვაჯობებთ. ვაჯობოთ თუნდაც. გამარჯვებას ეს არ მოგვიტანს. ხევისბერებსა და ხევისთაებს შორის თანხმობა არ არის. დღეს მხოლოდ მეფე გიორგის სიძულვილმა შეხვდა, ისინი და მხარში ამოუდგნენ მამაშენს. გაიმარჯვებენ თუ არა, და ერევიან ურთიერთსა და თავს საშჭრიან მას. ამ უგუნური საქციელით გზას გაუხდით გარეშე მტერს. სარკინოზები დაგვეცემიან და გაგვჟუჟავენ დიდ სადამ ცირეს. ორივე შემთხვევაში უცილო დაღუპვა გელის, შორენა. ახლა კარგად ვხედავ შენ სადაც ჩემს შორის რა მაღალი კედელი აღუმართავს ბედს. შენი სვეტი ცხოვრის სიმაღლე ქვის კედელი უდა. ჩვენი გზები დიდი ხანია გაჰყარა ცხოვრება. მე რომ ჭიაბერის საცოლე არ გამხდარიყავი, მაშინ უფლება მექნებოდა მეთქვა შენთვის. ადექი, გავიპაროთ მცხეთიდან და ჩაუდგეთ მეთქი სათავეში ფხოველთა ამბოხს. არც მე შემძლებია ყოველივე გამეწირა სიყვარულისათვის. დაი, განგება მომისხო. შენმა სიცოცხლემ რომ მოითხოვო, საკუთარს დავთმობ. მაგრამ ადამიანებს ასე ჰგონიათ, მუდამ როცა ერთ უსამართლობას მეორედ ისცვლიან, მდგომარეობის ასეთი ცვლა მოგუტანდეს თითქოს მათ შვებას. მე არც გიორგი მეფის მეხოტმე ვარ, არც მელქისედე კათალიკოსის მგალობელი. მაგრამ არ ამგონია შვიდმა ხევისბერმა უფრო მართებული კანონების შექმნას ამჟამად, ვიდრე ერთმა, თუნდაც გულბოროტმა მეფემ. თქვენს ხევისბერებს ჯერა ცხვრის სუნი უდით და ფარას თუ ყოჩი არ წარუმძღვარე კაბოტაზე გადაცვლა სულელი ცხვარი. მიჯნურთან მოვედი და ვიხილე მეფის ხუროთმოძღვარი. შენი ჯანი, შენი სიცოცხლე მათ სვეტი ცხოველს შეალიე და დღესაც ზედა ხარ მიჯაჭული. მაგრამ იცოდე, არც მეფე, არც კათალიკოსი არ დაგიფასებენ ღვაწლს. განა მეფის ან კათალიკოსის წყალობის მოლოდინში შევალიე სვეტი ცხოველს ჯანი. მე ჩემი ხელოვნება სიცოცხლეზე მეტად შემყვარებია. მაშენ სიცოცხლე ქვაზე ნაკლებად ყვარებია უდა. განაქვა სვეტი ცხოველი ჩემო. ქვად ქცეული სულია იგი ჩემი ამჟამად. უფრო უკუდავი, ვიდრე ასი ათას მოკვდავის სული. სვეტი ცხოველი გირჩევნია შენ ყველაფერს უტა. ხვალ რომ ფხოველნი შემოეწყონ ცხეთის ციხეებს, არ მოსცილდები შენს ხარაჩუებს. ხვალ რომ ბერძნები ან სარკინოზები შემოეწყონ საქართველოს ციხეებს, მოქანდაკი საჭრეთელს უყოხმანოდ გადავდებ განზე და ხმლით შევებრძოლები მტერს.